მოკლედ რაზეა ლაპარაკი ძალიან მარტივი თემა არის რა გვანახა გავლილმა წელწად ნახევარმა ხო გვანახა ის რომ არანაირი სამუშაო ჯგუფების ფორმატში ქართული ოცნება არანაირი რეფორმებს არ წერს მით უმეტეს არაფერი ერთი ინიციატივაც კი არ არსებობს რასაც ოპოზიციის წინადადება ვინც ესწრებოდა ამ სტომებს და დადიოდა სამუშაო ჯგუფში რაიმე ფორმით გაიზიარეს უფრო მეტიც დაიღეს სწორად იყო თქვენ ეთერში საუბარი რომ არასამთავრობო სექტორი დემონსტრაციულად გამოაძევეს საარჩევნო რეფორმების ამ სამუშაო ჯგუფიდან და სასამართლო რეფორმების ჯგუფიდან, ხო? და რა ვიცი, ხა რაღაც საკმაწვილო სენივით ჭირს ზოგიერთ ოპოზიციას, რომ ქართულ მოცემამ რომ მართვას რაღაცა მოდი და შევიდეთ. Მე არ მიყვარს კრიტიკა, ვისაც უნდა შევიდეს და თუ რამეს გამოიტანს, გამიხარდება, მაგრამ მე არ მჯერა, რომ ქართული ოცნების პოლიტიკურ დღისესრიგი არის და ახალი პირობების შესრულება. ნახეთ რა მოხდა. ხო, ისა თქვენი შედარება რომ გამოვიყენოთ, ბატონო პაატა, ამ გელთან ბუნაკში ოპოზიცია არაერთხელ იყო შესული და ზოგჯერ შეჭამ ეს სამწუხაროდ ოპონენტები და ვერაფერიც ვერ გამოიტანეს იმ ბუნაგიდან. ვერ გამოუტანიათ. ხო, სკი ბატონო და აი ასეთი ხო და ამ გამოცდილების შემდეგ იმისა რომ შემცირება ისევ ამ მგელთან რატომ შედიხართ ბუნაგში, აი მოტივაცია რა არის? მაგალითად პარტია საქართველოსთვის ამბობს რომ ამ გზით შესაძლოა მოხდეს მხილება ქართული ოცნების, რომელიც აი ამ პროცესში აჩვენებს რომ ის არაფერებს შინაარსობრივად შეასრულოს ეს მოთხოვნები. Samușeau jupșe, vei muște, vei amis cuile, muște, asebiti, e șehual, arșehual, act tavari, aris, geratu, arada, azlu, șans, cartul, ținos, kide, e tkel, mogat, hoș, am azi, sau bat. Nu e magalitet, are mac, are neresul, trobili, gamot, kmari, am azi, cu da, gamot, mori, pohor, ca, e indobida, gaut, hoi, ben, aris, irul, la trocah, te baies, ima, da, mieni, sprali, anim, jupi, sprali, vin, sama, sake, tebs, mi-o red, romen, dobi, cu eșeni, brali, mi-o sam, romen, dobi, e sarik, si amon, se zic, rogat, hoi, psi, arunda, indo, ce, sit, ho, e hla. Kvarvici, sahara, bidan, asotkat, magaliti, moi, armazahledian ma usmedit tu ara. Vici, sama samuzda, ču, esari laparagi, mohuase, romelic soda, ustara, uite, ha, mohuase, romelic soda, ustara, ce înșegulia, vabate, ce în treb, smara, ce în treb, zepate, bi suhleba, argox, mi se mes, mi se hareba. Eha, da, ce e heba, concretul, tolmet punctie recomandăție, tolmet punctie recomandăție, da, ce în țire buli, hovalde bulebe, sa cartul ăsta, sunt așegul sulebina, ați mai sunt așegul sulebina, ho, tanzime buli gamovedi, ce în am proces și, tu e na, celțat, na, hevari, mohu, mare, timas rom, tagomata, valde bulebe. დასავლურ ანუ ანტიდასავლურ პროპაგანდასთან დაკავშირებით რომ შეაჩერეთო, ვინ უნდა შეაჩეროს? ქართულ ოცნების წინააღმდეგაა, ხო, მიმართული ქართულ ოცნება უნდა შეაჩეროს ანტიდასავლურ რიტორიკა. ეხლა ვიჯერა რომ სამუშაო ფორმატში ქართული ოცნება მიიღებს კანონს, რომელიც აკრძალავს ქართული ოცნების წინააღმდეგ. ხო, თუმცა ბატონო პაატა, მაინც ხომ არ დააბნევს ეს თქვენს ამომრჩეველს, ან არა თანმიმდევრულობის დემონსტრირებაც ხომ არ გამოვა, თავიდან მონაწილეობდით, შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფიც ერქვა და ასე შემდეგ. არა, ეგ სხვა რამე არის. Absolutorat, nahet, rogorari, modi, cargia rom, istoria ramaxene, Charles Michelis, documenti, cum ar trebui doba, mitul Michel Matko. Tanăvșorlobis, cu itcres, roma, este tir reformati, ho, sada, Americii, sahamtipul departamentului, dan, pida, pida, Charles Michel, Eurosapčas, prezident, amaze, di, tanăvșorlobis, verar se vos, ho, ravici, amaze, zevit, aris, gmeti, Charles Michel, aris, Eurosapčas, prezident, anu, de, ca e tenebul, Europis, am sapčovis, prezident, Adamian, garantora, ce a guit, e Adamian, roca, e spiroba, da, e, oameni, am ismere, cartul nu trebuie, doba, arma, cu tot bune brivia, uprometit, mai inska, da, odgit, na, bigi, roca, recomandacie, bi, mogu, candidati, status, da, odgit, avedit, და უთხარით რომ მოდი ერთობრივად მიმუშაოთ ერთობრივი ფორმა მოიწვიეთ სხდომა და უა ბოიკოტი გამოუცხადა და ქართულ მოცემულობას. Შემდეგ დავწერეთ 6 ინიციატივა, საარჩევნო რეფორმა, სასამართლო რეფორმა, ანტიკორუფციულობა. ბიუროს იქით არ წასულა არც ერთი ინიციატივები. Ანუ ეხლაც გეგმა გააგზავნეს სამუშაო, ანუ გეგმა როგორ უნდა შესრულდეს ეს პირობები და ოპოზიციასთან კონსულტაცია არ გაუულია. Არავინ არ იცის რა როლი აქვს და როგორ აქვს როლი დანახული ოპოზიციის. კონსულტაციას არ გადიხარ და მე უცებ მამრალებ რომ შენ არ ხარ ჩემთან ერთად, თუ ჩემთან ერთად გინდა ვიყო, ელემენტარულად მკითხო, ხო, როგორ ხედავ ჩემ როლს და ფუნქციას და მე დაბნეულობას უფრო ის გამოიწვევს, რომ თან ვიძახით, რომ ქართულ ოცნებას რეკომენდაციების შესრულება არ უნდა, სამუშაო ჯგუფებში რეკომენდაციები არ სრულდება და მაინც თუ დავჯდებით ამ სამუშაო ჯგუფებში. აი ეს გამოიწვევს სამორჩევლის დაბნეულობას, პირდაპირ მკითხავენ, თუ იცი რომ არაფერი არ ხდება და არაფერს აქ არაკეთებენ, რატო უზიხარ იქ სავარჯიშო გრუშა ხო არ ხარ, ხო? ეგრეთ წოდებული. ბატონო პაატა. ამიტომ ძალიან მარტივ და ერთი წუთი დაგვრჩა და აუცილებლად სხვა თემასაც უნდა შევეხოთ. ამ კონტექსტში სხვა შეიძლება
საინტერესოა რომ თქვენი პოზიცია მაგალითად არ ეთანხმება ნაციონალური მოძრაობის გაცხადებულ პოზიციას სამუშაო ჯგუფში მონაწილეობაზე, მაგრამ თუ გნებავთ ერთი წინადადებით ესეც შეაფასეთ და უნდა კითხოთ ზოგადად ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ ვითარებაზე. მოკლედ თვეებია ვაკვირდებით ამ პროცესს, ხო, 8 თვეა ვაკვირდებით პროცესს, რომელიც არ დასრულდა, წერტილი არ დაესვა. Ერთი წუთი დაგვრჩა და ძალიან მოკლედ ყოველთვის ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, ჩემი მეგობრები არიან, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არიან და ძალიან მტკივნეულად აღიქვება, როცა სხვა პარტიის წარმომადგენელი საუბრობს, მაგრამ მე მარტივი კითხავს ვარ, ხო, მე გამომიცდია, მეც ჰქონია შეუთავსებლობა ბევრ საკითხზე ადრინდელ მენეჯმენტთან და მე მაშინ სხვა გადაწყვეტილება მივიღე და პარტიის ხევა არ დაგვიწყია. აი ნახეთ, თუ არ მოგწონს უმრავლესობის მიერ არჩეული თავმჯდომარე და მენეჯმენტი, თუ არ ეთანხმები მიხეილ სააკაშვილის ამ სამშვიდობო და შერიგების გეგმა, ხო, თუ არ ეთანხმები იმ ხალხის პოზიციებს, ვის პოზიციასაც აჟღერებს პარტიის ახალი მენეჯმენტი, მაშინ რა გაკავშირებს ნაციონალურ მოძრაობასთან? ხო, მარტივი კითხვა არის, მე ამ კითხავს ვა, მე არ ვიძახი გასახიზიანებლად ვინმეს, მაგრამ ირაკლი კობახიძე გამოვიდა სამი დღის უკან თქვა, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება რყევები ნაციონალურ მოძრაობაში არის ჩვენ ინტერესში და როგორ შეიძლება ირაკლი კობახიძის ინტერესი და ჩვენი ინტერესი იყოს ერთად იგივე? ეს მალე უნდა დავასრულოთ, ასე დასრულდება თუ ისე დასრულდება, რა ვიცი, მეგობრები, როგორც გადაწყვეტენ, მე დარწმუნებული ვარ ყველა ის ადამიანი ივანიშვილის წინააღმდეგ იბრძოლებს, მაგრამ ეხლა როცა სანამ ხევებია შიდა რყევები, ეს ნამდვილად არ ეხმარება საერთო ოპოზიციურ პროცესს, მით უმეტეს გამარჯვების კამპანია ჩვენ დაწყებული ვარ, მზად ვართ ამისთვის, მაგრამ დღესაც იგი ვერ გადავრთეთ ამ შენებლობაზე. მადლობა ბატამანჯალაძე, სტრატეგი აღმაშენებლიდან პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.